მოგესალმებით, შემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ესეთი ყოველდღიური პროგნოზები, ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ პარასკევი დღის პროგნოზი. რა მოგელით პარასკევ დღეს, თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ურთიერთობები, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, ოჯახის წევრებთან, სოციუმთან, თქვენი ჯანმრთელობა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს პარასკევ დღეს თქვენთან მიმართებაში. მოგაცვდით ინფორმაციას ორ ვარიანტად. აბა როგორ ხედავს პარასკევ დღეს თქვენს პირად ურთიერთობას, როგორ ხედავს? შეიძლება ურთიერთობა იყოს დაბაუზებული ან შეწყვეტილი. ვნახოთ აბა ამ პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ. აბა ვნახოთ, როგორ გამოიყურება, როგორ ხედავს ზოგადად ლენორმანი, როგორ ხედავს პარასკევ დღეს. აბა ვნახოთ. პარასკევი დღე არის ესეთი რაღაც ინტუიციური, რაღაც ემოციური, დაფიქრებული. და შვიდი ზოგადად. აბა ვნახოთ, ერთი რაშია საქმე, რასთან არის დაკავშირებული აი ეს ფიქრები. პარასკევი დღე პირველი ვარიანტისთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ვისაუბრებ. პარასკევი დღე პირადი ურთიერთობები. მიწერ-მოწერა, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. პიროვნება, რომელიც რაღაც ძალიან ჯიუტად დგას. და პატივმოყვარე. აგრეთვე ამ პიროვნებასთან დაკავშირებული, აი რაც პირველი არკანია მოვიდა, ისა მოვიდა აქაც. თქვენი ფიქრი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. და ვნახოთ აბა რა გადის თქვენი ცხოვრებიდან და ამ ურთიერთობიდან. შეიძლება პიროვნება გადიოდეს. აბა ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ეს პიროვნება რაღაც გასულს გავს თქვენი ცხოვრებიდან, აი გზების გასაყარი ჩანს. აბა მისი გრძნობები ვნახოთ, ადრინდელი. რას ფიქრობდა ეს პიროვნება თქვენს მიმართ? ნახეთ, მისი გრძნობები ამოვიდა. კი ბატონო, ერთ დროს ჰქონდა გრძნობები. კი ბატონო. აბა ვნახოთ ეხლა მისი გრძნობები, ეხლა მისი გრძნობები სხვა მიმართულებით მიდის, სხვა მიმართულებით და აგრეთვე რაღაც ცოტა თავისი ჩანაფიქრი აქვს, თავისი ჩანაფიქრი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რაც ბოლომდე თქვენ არ იცით და რაც თქვენ საწინააღმდეგოდ მუშაობს. გესმით, ეს არც არის საჭირო, რომ იცოდეთ თქვენ, უბრალოდ ამ პიროვნების ჩანაფიქრზე ვსაუბრობ, რომ რაღაც ისეთი აზრები აქვს, ისეთი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ არ გეუბნებათ და ეს უფრო მის ცხოვრებას ეხება. აქ ჩანს მეორე ვარიანტი, მეორე სხვა ქალბატონი, სხვა ვარიანტი პირად ურთიერთობაში, მის ცხოვრებაში, რომლისკენაც ის იხრება. აბა ვნახოთ ეს მისი ინტერესი ამ ქალბატონის მიმართ. ჯერჯერობით აქაც არ აქვს გარკვეული, იქნება თუ არა, მაგრამ მისი ინტერესი უფრო ამ ქალბატონისკენ იხრება ამ ეტაპზე. მოდით აქვე დაგაინტერესდებათ ალბათ თქვენი პირადი ურთიერთობა. ესე იგი ამითი ხომ არ შემოიფარგლება, ხო გრძელდება ცხოვრება, ხო ესეა? გრძელდება ცხოვრება, სინათლე წავიდა. გრძელდება ცხოვრება და ვნახოთ აბა თქვენს პირად ურთიერთობას, როგორ ხედავს, როგორ ხედავს ლენორმანი პირად ურთიერთობას. აი ახლო მომავალში ამოვიდა აი ესეთი კარტი, რომელიც დაკავშირებულია ფუძესთან, ოჯახთან და ჩანს შემდგარი პიროვნება, სერიოზული პიროვნება თქვენს ცხოვრებაში და არა ისეთი, როგორიც ამის წინა. აი ნახეთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით თქვენი კმაყოფილება და ბედნიერება ჩანს. სინათლე წავიდა და ცოტა ჩაბნელდა, მაგრამ ჩანს ეს გამოსახულება, ხო? კარგად ჩანს. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანები და შეინახოთ. ამ საკითხთან დაკავშირებით იმუშავოს ამ ინფორმაცია.
შემდეგ გადავიდეთ ახლა პარასკევი დღისთვის. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს პარასკევ დღეს კარიერის, ფინანსების, სამსახურის მიმართულებით? აბა ნახოთ, რა ხდება. ახალი სამსახური გამოჩნდება თუ რაღაცა შემოსავლები გამოგიჩნდება თუ რა იქნება? აბა ნახოთ. ნახოთ აბა. როგორ ხედავს ლენორმანი ახალ საქმიანობას პარასკევ დღეს და ზოგადად კარიერა, ბიზნესი, ფინანსები? კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური, თქვენ მყარადღე ხართ თქვენ საქმეზე, რაღაცა საქმეში ხართ და კმაყოფილად გრძნობთ თავს და რაღაცა ცელი ამოვიდა, ბას იქით არის მიმართული, იქით არის მიმართული, რაღაცა ინფორმაცია მოდიოდა არასასურველი და ამ ცელმა შეაკავა. მადლობა ღმერთს, შეაკავა და ჩვენ შეგვიძლია რომ გამოვთიშოთ ეს უარყოფითი ნეგატიური ინფორმაცია, რომელიც მოდიოდა თქვენკენ ფინანსური მიმართულებით. ეს დაკავშირებულია სახელმწიფო სტრუქტურასთან, ან შეიძლება ეს ინფორმაცია მოდიოდა სახელმწიფო სტრუქტურიდან. შეიძლება აი საგადასახადოს რო ამბობენ, შეიძლება რაღაც აქედან უნდა მოსულიყო, რაღაცა სიმკაცრე, რაღაც ნეგატივი მოდიოდა, გესმით? მაგრამ აი ამ ცელმა ეს გაანადგურა. აი ამან გაანადგურა. თქვენ ალბათ ლოცულობთ, ალბათ ღვთისმოსავი ადამიანი ხართ და ეს თქვენი ლოცვა ჭრის და მუშაობს, ეს თქვენი სიტყვები, ლოცვით წარმოთქმული სიტყვები და სამყარო გვერდით გიდგათ, ჩემო კარგო, რაც აი ფინანსებთან და სამსახურთან დაკავშირებით. აი ესეთი თქვენი სტაბილურობა ჩანს და კარგად ყოფნა, კმაყოფილება. შემდეგ ჯანმრთელობა. პარასკევი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ლენორმანი თქვენ ჯანმრთელობას? აბა ნახოთ, როგორ ხედავს პარასკევი დღისთვის, პირველი ვარიანტისთვის როგორ ხედავს თქვენ ჯანმრთელობას? ჯანმრთელობა, რაღაცა ინფორმაციას ელოდებით, შეიძლება პასუხს ელოდებით ექიმისგან, შეიძლება რაღაც, შეიძლება ანალიზები გაქვთ ჩაბარებული, ან რაღაც პასუხს ელოდებით, კვლევის პასუხს, რომელიც ჯერ დაფარულია. აი აქ ჩანს თქვენი ჯანმრთელობა, ცოტა მისახედია და ეს არის უფრო რაღაც კარმული ზემოქმედება თქვენ ჯანმრთელობაზე და აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება. კარგით? მიაქციეთ აუცილებლად ყურადღება თქვენს BioWell-ს, თქვენს ჯანმრთელობას, თქვენ, ნუ, თქვენს ისე პრინციპში ჩვენს ჯანმრთელობაზე მოქმედებს ძირითადად ჩვენი აზრები, ჩვენი ნეგატიური და პოზიტიური აზრები. თქვენ მოიწესრიგეთ ეს აზრები, მოიწესრიგეთ ეს მიდგომები რაღაც გარკვეული საკითხების მიმართ და თქვენ კარგად იქნებთ თავს. ზოგადად დაავადების 99% ჩვენს აზროვნებაში იბადება. რამდენადაც აი ჩვენი ემოციები და ჩვენი აზროვნება ძალიან მენტალურ დონეზე ანადგურებს BioWell-ს. BioWell-ი რომ დაბინძურებული აი ამ უარყოფითი ენერგიებით, ხო? ეს მერე აზიანებს ფიზიკურ სხეულსაც. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი აზრები. ეს რაც შეეხებოდა ჯანმრთელობას. დეპრესია, ემოციები, სტრესი, აგრესია, ჩხუბი, შური, აი ეს ყველაფერი ძალიან ცუდად მოქმედებს BioWell-ზე, რაც პირდაპირ აისახება მერე ფიზიკურ სხეულზე და სხვადასხვა დაავადებებია ჩემს ხოლმე თავს. ამიტომ მეტი გაიღიმეთ, გამოავლინეთ სიყვარული, იყავით მეტად მიმტევებლები და გიყვარდეთ თქვენი მოყვასი. შემდეგ, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ნახოთ აბა როგორი ურთიერთობა გაქვთ ხალხთან, მეგობრული, აბა ნახოთ. მეგობრული ურთიერთობა. აი აქ ჩანს რაღაც თქვენი, ესე იგი თქვენი პირადი ურთიერთობა ამოვიდა სოციუმში. პირადი საკითხები. ესე იგი თქვენს პარტნიორს ალბათ გაიცნობთ სოციუმიდან. და აქვე ჩანს რაღაც ცოტა ენერგიული გარღვევა. აბა ნახოთ. მაგრამ არაფერი. ნუ ესე იგი ენერგეტიკული რაღაც გარკვეულ რაღაც დანაკარგი ჩანს, აქ რაღაცას კარგავთ თითქოს.
და აი ამ დანაკარგთან დაკავშირებით ცოტა შიშები გაქვთ და შფოთვა გაქვთ, მაგრამ ნუ ნერვიულობთ ნურაფერს, აქვე ჩანს გზა, მზე, სიხარული, ნუ მზესთან და ნათელთან ასოცირდება სიხარული და ბედნიერება, ხო ესეა? Ну нервиულობთ. Ай, აქ რაღაც პარტნიორული ურთიერთობა ჩანს და ეს სულაც არ არის სანერვიულო. ენდეთ, კარგი, კარგი მეგობარი ჩნდება თქვენს აი ცხოვრებაში. Შემდეგ ნახოთ, აბა ჩანაფიქრი, რომელსაც თქვენ გეგმავთ პარასკევი დღისთვის. აბა თქვენი ჩანაფიქრი როგორ ხედავს? თქვენი ჩანაფიქრს აბა ვნახოთ ახლა. თქვენი ჩანაფიქრი პარასკევი დღისთვის. გაფრთხილება ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ. ნახოთ, გაფრთხილება. თქვენ გინდათ რაღაც ისეთ საკითხებში შეიჭრათ, რომელიც აქამდე არ იცოდით და გაინტერესებთ გაგება და ეს ძირითადად ეხება თქვენს მომავალს. თქვენს პირად საკითხებს უფრო მეტად და გინდათ რომ რაღაცა სიღრმეებში შეხვიდეთ. ვნახოთ რას მოგიტანთ, იმიტომ რომ აქ ამოვიდა რაღაც გაფრთხილება. ძალიან ზედმეტი არ მოგივიდეთ, ხო? აბა ვნახოთ რაღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან და აბა ვნახოთ რა გადის. აი ფრთხილად იყავით ეს სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ პარასკევი დღისთვის. ძალიან ნუ ჩაუღრმავდებით, შეიძლება რაღაც შეეჩეხოთ რაღაცა პრობლემას. და არ გისურვებთ ამ პრობლემასთან შეჯახებას. რამდენადაც ეს სერიოზული პრობლემა იქნება და საკმაოდ მოულოდნელიც. არა, დამანგრეველი არა ისეთი არაფერი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არასასიამოვნო, არასასურველი პრობლემა იქნება. ხო, მარჯობა, რომ თავი შეგეკავებინათ პარასკევი დღის ჩანაფიქრზე. ხო, მეტად გაფრთხილება ამოვიდა. კარგით. ეხლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის პარასკევი დღე. როგორ ხედავს ლენორმანი მეორე ვარიანტისთვის პარასკევ დღეს? აბა ვნახოთ. დიდი ლენორმანი პარასკევ დღეს როგორ ხედავს? დიდი ლენორმანი ვნახოთ. პარასკევი დღე მეორე ვარიანტისთვის. აქ ამოვიდა იღბლიანი დღე ამოვიდა და საგრალური ციფრიც. აბა ვნახოთ. რასთან არის დაკავშირებული ეს იღბლიანობა პარასკევ დღეს მეორე ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობები. ნახოთ, პირადი ურთიერთობა აქ ჩანს რაღაცა სტაბილური, მაგრამ გაცვეთილი გრძნობები. ნახოთ, აბა რასაც ჭირდება განახლება. და მეტად ფრთხილად უდგებით თქვენ უკვე ამ ურთიერთობას, გეშინიათ რომ არ დაირღვეს. თქვენ ჩანხართ, ეს როგორც ეთყობა ქალებს, ეკუთვნით ეს გაშლა. ჩანხართ თქვენ და სიხარულით სავსე ხართ. კიდევ შემორჩენილია თქვენში ეს გრძნობები. მაგრამ აქვე ჩანს აი ეს, მე მგონი ეს გეცოდინება თქვენ ლენორმანში, რასაც ნიშნავს. ეს ნიშნავს რაღაცისგან ანთავისუფლებთ თქვენს გულს. რაღაცა გრძნობებისგან. შეიძლება თქვენ უშვებთ ამ პიროვნებას, თქვენი ცხოვრებიდან არ არის გამორიცხული. მოდით ნახოთ, აბა რასთან არის დაკავშირებული ეს განშვება და განთავისუფლება მამაკაცთან. აი. მამაკაცთან არის დაკავშირებული. მამაკაცი რაღაც კონფლიქტი მოგდით თქვენ ამ მამაკაცთან და გადის ეს მამაკაცი თქვენი ცხოვრებიდან. აი ესეთნაირად აი ეწყო ინფორმაცია. შემდეგ ეს იყო პარასკევის პირადი ურთიერთობები. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გრძნობები გაქვთ, ნუ რაღაცამ დაგხალათ ამ ურთიერთობაში, აშკარად რაღაცამ დაგხალათ და თქვენ ამ პიროვნებას მზად ხართ, რომ გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. ძალიან კარგი გონიერი ქალბატონი ხართ. ხედავთ, რომ უპერსპექტივო პიროვნებაა, რომ პერსპექტივა მასთან არ გაქვთ და ეს არის მხოლოდ დროის კარგვა. და უშვებთ თქვენი ცხოვრებიდან, ლოგიკურია. ძალიან ჭკვიანი ქალბატონი ვწანდებით. შემდეგ პარასკევი დღისთვის, აბა ვნახოთ, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები ვნახოთ. ფინანსები, ახალი სამსახური, ნუ მოიაზრება ამასთან ერთად, ახალი სამსახური. აბა ვნახოთ.
აჰა, იცით რა, ეს პარტნიორული ურთიერთობის დასასრული აისახება თქვენს საქმიანობაზე პირდაპირ, იმიტომ რომ ეს დასასრული, ამ ურთიერთობის დასასრული ხო თქვენს ემოციებზე გარკვეულწილად იმოქმედებს, იმიტომ რომ თქვენ არ ხართ ახლა უგულო ადამიანი, მით უმეტესო გაქვთ გრძნობები. შეიძლება იცით ამას, იცით რატომ აკეთებთ, რომ ეს ადამიანი ჭკუაზე მოიყვანოთ უბრალოდ, რაღაცა გამოაფხიზლოთ და რაღაცით მიახვედროთ, რომ თქვენ გჭირდებათ რაღაც უფრო მეტი. გესმით? შეიძლება ეს მომენტიც არის. აბა ვნახოთ და ზოგადად ფინანსები ზოგადად, ნუ სტაბილურად გაქვთ თქვენ. მაგრამ აი ეს განწყობა მოქმედებს თქვენს საქმიანობაზე. მე მესმის თქვენი, შეიძლება საქმეს ვეღარ კიდებდეთ ხელს, აი ამ განწყობის გამო. მე მინდა ახლა მეორე ვარიანტის პირველ საკითხს დავუბრუნდე. აბა ამ ადამიანის უკან დაბრუნება, ხო შეიძლება რომ მიხვდეს თავის დანაშაულს რაღაცა, ვიტყვი, გაასწოროს ეს თავისი შეცდომები და ისეთნაირად დაგიბრუნდეთ. იმიტომ რომ თქვენ პირდაპირ ულტიმატუმს უყენებთ, ულტიმატუმს, რომ რაღაც რაღაცები თქვენ არ მოგწონთ მასში და აბა ვნახოთ მისი უკან დაბრუნების ნაბიჯები და ის თუ მიხვდება რამეს. ეს კარმული ურთიერთობა რაღაც არ ამგონია რომ რამეს მიხვდეს, არა, არ მიხვდება და ვერ მიხვდება. მას არ აქვს წვდომა, ასეთი ღრმა, მას არ აქვს ესეთი ღრმა წვდომა აზროვნების, რომ ის რაღაცას მიხვდეს. სამწუხაროდ თქვენ შორის დიდი განსხვავება ყოფილა მენტალურად. შემდეგ გადავიდეთ ახლა ჯანმრთელობაზე. აბა ვნახოთ ჯანმრთელობა პარასკევი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს თქვენ ჯანმრთელობას. ჯანმრთელობის პრობლემა, ნუ როგორც გითხარით, გაქვთ ახლა ისეთი პერიოდი განცდების და ნერვიულობის, რომელიც დაკავშირებულია პირდაპირ სიყვარულთან. აი ნახეთ, მთლიანად ყველა სფეროში ჩანს აი ეს თქვენი განცდები, ყველა სფეროში. ჯანმრთელობაზედაც აისახა აი თქვენი ემოციები, ფიქრები. არ გინდათ შემოკარგო ასე, ნუ ნერვიულობთ რა, ნუ ნერვიულობთ, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება და არავის გამო არ ღირს თავის მოკვლა და თავის დაავადმყოფება. როგორც ეღან გითხარით, ემოციები ანადგურებენ ჩვენს ბიოველს და ბიოველი რომ დაბინძურდება ამ ნეგატიური ენერგიებით, ხო, ამ დეპრესიით, სტრესებით, ფიქრებით, ნერვიულობით და ათასი უბედურებით, მერე ეს ბიოველი, ხო, ეს დაბინძურებული ნეგატივებით დამძიმებული ბიოველი უკვე მერე იწყებს ფიზიკური სხეულის განადგურებას. ნელა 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 ჯერ კანში შედის, მერე კი ორგანოებში აღწევს. და ამიტომ შეინარჩუნეთ პოზიტივი, აკონტროლეთ თქვენი აზრები, მეტი სიყვარულით აღივსეთ გული, მეტი სიყვარულით, მეტი მოთფინებით და მეტი მიტევებით. დაუშვათ, არ მოგეწონათ ხო ადამიანი, რაც შეიძლება მალე მოიშორეთ თავიდან. აი ესე თქვენ თავს შეეკითხეთ, კი ბატონო, ეხლა მიყვარს, გვიყვარს თქვათ ერთმანეთი, ძალიან კარგად გრძნობთ თავს, მაგრამ ამასთან ერთად პერსპექტივა მაქვს? აი შეკითხვა დავუსვით ხოლმე თქვენს თავს. პერსპექტივა არსებობს ამ პიროვნებასთან ერთად ოჯახის შექმნა შეგვიძლია და როგორ ვიქნებით ერთჯერ ქვეშ? აი შეკითხვები შეეკითხეთ საკუთარ თავს, გესმით? შეიძლება ოჯახის გარეთ აი ესეთ სიყვარულის ასპექტში და რაღაცა ბედნიერები იყოთ, მაგრამ ოჯახში უკვე სულ დღედაღამი ერთად რო იქნებით, უკვე შეიძლება кошмарად გექცეთ, გესმით, ცხოვრება. ამიტომ ამაზე ძალიან მნიშვნელოვანია დაფიქრება. ძალიან დიდი მნიშვნელოვანია ისა, ხშირად რო ხვდებით და იშვიათად რო ხვდება. იშვიათად რო ხვდებიან ადამიანები ერთმანეთს, ნაკლებად ამშხავლებენ თავიანთ უარყოფით თვისებებს. ეხლა შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა ვნახოთ. აბა ადამიანებთან ურთიერთობა, დამოკიდებულება, თქვენ არ ხართ სოციუმის ხასიათზე ნამდვილად, აი აქ ჩანს კიდევაც მარტოობა უფრო გინდათ ამ ეტაპზე. და ვნახოთ ეხლა პარასკევი დღის ჩანაფიქრი, ხო, მარტოობისკენ გაქვთ მიდრეკილება ეს დღეები. პარასკევ დღეს თქვენი ჩანაფიქრი, ნახოთ პარასკევი დღის ჩანაფიქრი, რას ფიქრობთ? აბა აი ესეთი რაღაც სასიყვარულო ურთიერთობების რა, ვნახოთ.
იყვნენ რაღაცა ბავშვის სუფთა სულის ადამიანებს ძანდებით და პიროვნება, რომელიც ზურგით დგას თქვენგან. მინდა გაჩვენოთ, როგორ ზურგით დგახართ ერთმანეთს. ნახეთ. აი. ასე შემოკარგო ისე, რომ აი ამ სფეროშიც გამოჩნდა თქვენი ზურგშექცევა, ურთიერთ ზურგშექცევა. ეს პიროვნება იყურება სხვა მიმართულებით და ის მიდის სხვა მიმართულებით, რაღაც თითქოს სხვა ბედნიერებისკენ, რაღაც. და თქვენ კიდევ გჭირდებათ სიყვარული, რომელიც აი ამ კაცმა, აი ამ პიროვნებამ ვერ მოგცათ და ვერა. გესმით? ვერ მოგცათ, ვერ გაძლევთ რა, ვერ გაძლევთ იმას, რაც თქვენ გინდათ ამ ურთიერთობაში, ამ ურთიერთობის სისავსისთვის, ვერ გაძლევთ. ხო, აი ეს იყო, ესე იგი, და ესე იგი, რა ვთქვით ჩვენ ამ სიტუაციაზე? ა გამოჩნდა, მაგრამ აბა ვნახოთ, როგორ დასრულდება ეს სიტუაცია. გამოჩნდა, მაგრამ დასასრული არ მითქვამს ამ სიტუაციის. Ну, ეს სიტუაცია გამოიწვევს ემოციებს, რა თქმა უნდა, ორივეში, როგორც თქვენში, ასევე მასში, დაფიქრებას გამოიწვევს და ისეთ რა არის ეს ურთიერთობა ორივესთვის რაღაცნაირად განსაცდელია ერთგვარი და გაკვეთილი, რომ რაღაცაზე დაფიქრდეთ და რაღაცა ისწავლოთ. განსაკუთრებით ეს პიროვნება. აი ასეთნაირად შემოკარგებო, ჩვენ გავშალეთ როგორც პატარა ლენორმანი, ასევე შევეკითხეთ დიდ ლენორმანსაც თქვენი ამბები. თქვენი ამბები. ესეთნაირად ესე ჩანდეს, ძალიან პოზიტიური არკანი. და კიდე სახლი. აი ესე. ფუძე, ოჯახი. ასეთნაირად შემოკარგებოთ დღევანდელი ჩვენი საუბარი პარასკევი დღის პროგნოზის თაობაზე, დასასრულს მიუახლო და გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ეს მადლიერება აუცილებელი როგორც თქვენთვის, ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ტაროს არხის წარმატება და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რა თქმა უნდა, ჩემთვისაც მოტივაცია მემატება, მე ყოველ თქვენს მადლიერებაზე, როცა მე ვისმენ თქვენგან მადლიერებას. ეს არის ჩემთვის დიდი ბედნიერება. დიდი მადლობა თქვენ, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ და მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, ორმხრივი სიყვარული პირად ცხოვრებაში, წარმატება, აი ასეთი წარმატება, რომელიც აი ამ არკანზე ჩანს, აი ამ არკანზე რო ჩანს, აი ასეთი წარმატება, მშვიდობა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად დაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის ეს ყველაფერი ინფორმაცია და მე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, რომელიც გაწყობთ, რომელიც გნებათ. წინასწარ თქვენს მიერ მომზადებული ძალიან ისეთი კონკრეტული შეკითხების საფუძველზე გაიშლება პერსონალურად თქვენთვის ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. უფრო დაწვრილებით მოგახსენებთ პირადად, როცა დამეკონტაქტებით. მომავალ შეხვედრამდე.